ინფორმაციები რა. კეთილი. დამატკოლებელ გარემოებად ითვლება თუ არა ის შემთხვევა, ბესო, როცა ერთი მეუღლე უმალავს მეორე მეუღლეს, რომ იყო ქორწინებაში ან სხვა არარეგისტრირებული ქორწინებიდან ყავს თქვათ შვილები. არის თუ არა ეს ერთი დამატკოლებელი გარემოება? თუ პირი ქორწინებაში იმყოფებოდა, მან რეგისტრაციისას უნდა წარადგინოს წინა ქორწინების, ასე ვთქვათ, განქორწინების შესახებ დამადასტურებელი ცნობა, დოკუმენტი. ამ შემთხვევაში თუ თქვათ, იტყუება, თქვათ, მნიშვნელობა აქვს რომელი მეუღლე, ეცილებს რომ ოღონდ გათხოვდეს, ან ოღონდ ოჯახი შექმნას და ეს არის დამალავს იმას, რომ თქვათ, ადრეც ქონდა ოჯახი, ეს თუ აღმოჩნდა შემდეგ, ეს წარმოუშვებს მეორე მეუღლეს უფლებას, რომ მოითხოვოს განქორწინება და შესაბამისად ბათილად იქნას ცნობილი მათ მიერ დადებული ეს კეთილი. ამას გარდა დავამატებ, მეუღლეები ამ განცხადების წარდგენისას განაცხადებენ, რომ მათ იციან ერთმანეთის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, რაც აგრეთვე საკმაოდ მნიშვნელოვანია და ამის დამალვა შეიძლება შემდგომში საკმაოდ საფუძველი გახდეს განქორწინების. ანუ არა მარტო ის უნდა განაცხადოს მეუღლემ, რომ ის არ ყოფილა ქორწინებაში, ან თუ იყო განქორწინებულია უკვე და წარადგინოს ამის დამადასტურებელი დოკუმენტი, არამედ მან ასევე უნდა განაცხადოს, რომ ჯანმრთელია, ხოლო თუ თქვათ, იტყუება და რაღაც დაავადებით არის დაავადებული, ამ შემთხვევაში უკვე მეორე მხარეს წარმოეშვება, თქვათ, ავანტყოფი მეუღლე შეხვდა ხელში, წარმოეშვება ამ ქორწინების ბათილობა მოითხოვოს. აქ არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება დაქორწინების მომენტში ჯანმრთელები იყვნენ, ბესო, და მერე დაავადდნენ. თუმცა მე როგორც ვიცი, კანონმდებლობა აქ რამე ახალ წეს და თქვათ უფლებას განქორწინებისას, რომ თქვათ, ჯანმრთელი მეუღლეები და რომელიმე დაავადდა, არ წარმოშობს. რა თქმა უნდა, ამ ასეთ შემთხვევაში არ წარმოშობს რაიმე მეორე მხარის უფლებას, რომ ამ განქორწინება მოითხოვოს. პირიქით, განქორწინების შემთხვევაშიც კი მეუღლეს გარკვეულ ვალდებულებები წარმოექმნება ასეთი მეუღლის მიმართ რჩენის თუ დიახ, ჩვენ შემთხვევაში ძალიან არასწორად არის გაგებული, გონიათ, რომ ალიმენტი როგორც ასეთი, ეს არის მხოლოდ შვილის რჩენისთვის გათვალისწინებული თანხა და თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ ალიმენტი შეიძლება დაწესდეს შრომის უნარო მეუღლის რჩენისათვისაც. მიუხედავთ იმისა, თქვათ, ეს როდის დაავადდა ეს პიროვნება, ქორწინების შემდეგ როდის დაავადდა ეს პიროვნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტია, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ, ცხოვრება ძალიან რთული რაღაცა, შეიძლება მეუღლიდან რომელიღაცა დაავადდეს ქორწინების შემდეგ და მეორე მეუღლეს აღარ მოუნდეს მასთან ცხოვრება, მაგრამ კანონი მას ავალდებულებს, თუ დაავადებული მეუღლე მოითხოვს, რომ დაენიშნოს ალიმენტი მათ შორის მის რჩენას. და ერთი მომენტი არის საკმაოდ საინტერესო. ალიმენტი ხშირად ძალიან ბევრს გონია, რომ ეს მხოლოდ მამაკაცის გადასახდელი, მამაკაცის ვალდებულებას, ნებისმიერ მეუღლე შეიძლება ასეთი რამ. ანუ თუ ცუდი ცოლის შემთხვევაში მამაკაცი დაავადდა და შესაბამისად მიადგა ტრავმა, ამ შემთხვევაში მამაკაცი შეუძლია მოსთხოვოს ქალბატონს, რომ მას დაუწესდეს ალიმენტი. მე არ ვიცი, ქართულ სასამართლო პრაქტიკაში ყოფილა თუ არა ასეთი შემთხვევა, რომ ქალისთვის დაეწესებიათ ალიმენტი, მაგრამ ნუ საინტერესო შემთხვევაა, იმიტომ რომ ფაქტურად ამ საუკუნე მოიტანა ის, რომ ოჯახის რჩენის სტრუქტურა ბესო შეიცვალა და ემიგრანტთა, თქვათ, 80% დაახლოებით, როგორც ამბობენ, 70-80% არის ქალები. ქალბატონები არიან ვინმე არჩენენ ოჯახს. რომელიც არჩენენ ოჯახს, თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ფაქტიურად ეს რაც ეს ამოყვით ქართული მამაკაცები, რომ ის იყო ოჯახის მარჩენალი, იცვლება და ნუ ეს კარგია თუ ცუდია, მოდით რომ და ისტორიკოსებმა შეაფასონ. კარგით. შექმნეს ოჯახი, წარმოეშვათ პირადი უფლებები, წარმოეშვათ ქონებრივი უფლებები. გადავიდეთ ქონებრივ უფლებებზე, ბესო. ქონებრივი უფლებები ძალიან აქტუალურია იქიდან გამომდინარე, რომ ღარიბ საზოგადოებაში, თან ასეთ სოციალურად დაძაბულ გარემოში, ხშირ შემთხვევაში მეუღლეებით გებიან განქორწინების აუცილებლობის წინაშე. და სანამ განქორწინების ქონებრივ საკითხებზე მივიჩნდეთ ინფორმაცია ჩვენს ტელემაყურებლებს, იქნებ ისიც ვასწავლოთ, ბესო, განქორწინების მოთხოვნის უფლება რა შემთხვევაში აქვს ორ მეუღლეს, რა პროცედურებია ორი მეუღლის, თუ ცალმხრივად შეიძლება რომელიმე მეუღლე მოითხოვოს განქორწინება. კანონი რას ამბობს? კანონი ამის შესახებ ბრძანებს შემდეგს, რომ განქორწინების ორი ხერხია, ერთი განცხადება იგივე რეესტრის ადგილობრივ ორგანოში, მეორე სასამართლოს მეშვეობით.
სასამართლოს მეშვეობით განქორწინება ხდება უმეტეს შემთხვევაში და საერთოდ მაშინ, როდესაც მეუღლებს შორის არის დავა. ქონებრივი ან ბავშვებთან დაკავშირებული დავა. ხოლო როდესაც მეუღლებს სადავო არაფერი არ აქვთ და ორივე მხარე თანახმარი განქორწინებაზე, მაშინ განცხადება რეესტრის ადგილობრივ ორგანოში, წარედგინება შესაძლებელია სულაც ერთ-ერთი მეუღლის მიერ. აღსანიშნავია სასამართლოს შემთხვევაში განქორწინებისას სასამართლოს შეუძლია რომ მეუღლებს ასე თქვა ჩერიგებისთვის 6 თვიანი ვადაც კი დაუწესოს. ამ თერე ნახევარი წელიწადი მისცეს რომ მათ მოსაფიქრებლად დაფიქრდნენ, კარგად აწონ დაწონონ სურთუ არა მათ ოჯახის დანგრევა და თქოთ აი ესე. სანამ საბოლოოდაც თქვენ ბრძანეთ რომ ერთ მეუღლესაც თუ ორივე მეუღლე თანახმარი არიან ამ შემთხვევაში სასამართლოსაც მიმართვის ვალდებულება მათ არ წარმოეშვათ, შეუძლოთ მიმართონ სამოქალაქო რეესტრს და იქ მოახდინონ თავიანთი რეგისტრირებული ქორწინების გაუქმება, მაგრამ თქვათ არ არის ერთ-ერთი მეუღლე თანახმა და მეორე მეუღლე ცდილობს რომ მიაღწიოს განქორწინებას. აქ სამი საფუძველია: უგზო-უკვლოდ დაკარგულად გამოცხადების შემთხვევა, პატიმრობა. ეს არის პატიმრობის საკითხი და ეს არის თქვა თუ სულიერად დაავადებული და ქმედ უნარო აღმოჩნდა ეს პიროვნება. ამ შემთხვევაში ბესო თქვა პატიმრობის საკითხია ძალიან აქტუალური ჩვენთან, იმიტომ რომ საკმაოდ კრიტიკულ რაოდენობას მიაღწია საქართველოს პატიმართა რაოდენობა. კანონს დათქმული აქვს რაღაცა ვადა, რამდენ წელზე მეტი განაჩენი უნდა მიესაჯოს პიროვნებას, რომ მეუღლეს წარმოშვას განთავისუფლების, განქორწინების მოთხოვნის უფლებას 3 წლიანი ვადა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გონივრულია ეს ვადა და თქვა კანონმდებლობა რითი იხემძღვანა, თქვა დადგინა 3 წელიო, 3 წელიან ან მეტი და არ დაადგინა თქვა 2 წელიან 1 წელი. როგორ ფიქრობთ აი ეს ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება ეს აიხსნას კანონმდებლის ნება? თუ ძნელია პროგნოზის გამოთქმა ამ საკითხზე. აქ მხოლოდ ვარაუდის გამოთქმა შეგვიძლია, რითი ხელმძღვანელობ და კანონმდებელი. ალბათ აქ უფრო მაინც გარკვეულ წერად არის ადამიანური მომენტი, რაღაც გარკვეული მოსაზრება იმის შესახებ, რომ მაინც იყოს გარკვეული დრო მოსაფიქრებლად საშუალება იმისთვის, რომ ოჯახი შენარჩუნდეს. როგორც წესი, ახლა 3 წლიანი ვადა თავისუფლების აღკვეთის არ არის მძიმე დანაშაულზე, რაიმე ისეთზე და შესაბამისად, როგორც წესი, ეს ადამიანები შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არ არიან საზოგადოებისთვის დაკარგული, შეუძლიათ ნორმალურ საზოგადოებაში ნორმალურად დაბრუნდნენ, თავიანთ ოჯახს დაუბრუნდნენ და ნორმალური ცხოვრება განაგრძონ და ალბათ სასამართლოს თუ აი ეს კანონმდებელი ხელმძღვანელობდა იმით, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რაღაცა არ თუ ისე სერიოზული გადასტომისთვის ადამიანს არ წარმოშობილი და განქორწინების უფლება. ფაქტიურად 3 წელზე მეტი ხნით თუ ხარ ადამიანი დაპატიმრებული, ხოდ იმ შემთხვევაში აძლევს ერთ-ერთ მეუღლეს უფლებას, რომ განქორწინება მოითხოვოს, ხო? და ამ შემთხვევაში თქვა 5, 10, 15 წელი თუ ხარ მჯავრდებული სარჩელის სახით, ამ შემთხვევაში უკვე მეორე მეუღლეს ეს უფლება განქორწინების მოთხოვნის უფლება წარმოეშვება. დიახ. ხვინ როგორ ისარგებლებს ამ უფლებით, უკვე მისი პირადი გადასაწყვეტია და ხო, ნუ აქ ჩვენ შეიძლება ურჩიოთ, რომ თუ თქვათ მართლაც სიყვარულით ქმნიან ოჯახს და ოჯახი მართლაც ფიქციური არ არის და ემსახურება 10 წელი შეიძლება დაელოდოს მეუღლეს კი ბატონო პირებს რომ თუ ეს მართი სიყვარული ნამდვილია და მართლაც ეს ქორწინება იყო ნამდვილი, თქმა უნდა ეს უფლება არ გამოიყენონ, იმიტომ რომ ოჯახის დანგრევაზე ადვილი ეს. თუმცა აქ რთული ამ რჩევის მიცემა იმ თვალსაზრისითაც რომ ხშირად ბესო ადამიანები ადგებიან დანაშაულებრივი გზას, მეუღლე ცდილობს რომ ამ გზას ააქტინოს ერთხელ მეორედ, მაგრამ მაინც პირველი შეუძლებელი ხდება ეს პიროვნებასთან არის. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უნდა ვიფიქროთ მეუღლის უფლებებზეც, ამ შემთხვევაში ხშირ შემთხვევაში ეს არის ქალბატონი მეუღლე და რა თქმა უნდა მასაც უნდა ქონდეს საშუალება რომ მოითხოვოს განქორწინება. მე დავამატებდი ერთს რომ საქართველოს კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებებით პატიმარს აუცილებელია ეცნობოს მისი მეუღლის განცხადების თაობაზე რომ მას სურს განქორწინების მიღწევა და პატიმარს ეძლევა 3 თვიანი ვადა იმისათვის რომ დააბრუნოს პასუხი თანახმარეს თუ არა რომ განქორწინდეს იმ მეუღლესთან რომელი მეუღლეც მასთან ქორწინებაში ყოფნაზე უარს აცხადებს იმის გამო რომ ის დამნაშავედ გამოცხადა და მიეცა და
საჩელის სახით 3 წელზე მეტი ხნით თავისუფლების აკვეთა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია იქიდან გამომდინარე, რომ მას აქვს უფლება, თავისუფლება შეზღუდული კი არის პატიმარი, მაგრამ მას აქვს უფლება დაიცვას თავისუფლება. დაიცვას თავისუფლება, ახსნას ატომ არსულს განქორწინება და შეეცადოს, რომ იბრძოლოს თავისი ოჯახის მთლიანობისთვის. Машасе ჩვენ საუბრობთ საქორწინო ურთიერთობებზე, ჩემი გადაცემის დღევანდელ ისტორია იურითი ბესობუთურიშვილი, საქორწინო ხელშეკრულების ერთ-ერთი თანაავტორი, ჩვენ გადაცემას გავაგრძელებთ სარეკლამო დროის შემდეგ.